ეს იყო პირველი საზღვაო ამერიკელი საზღვაო ქვეითების მიერში მომზადებული თამაშები უკვე 5 წელია ტარდება და ჩვენი შემთხვევაში ეს იყო პირველი როცა ჩვენ ვიღეთ მონაწილეობა. დიასპორის ძალიან კარგად ავიღეთ ოქროც, ვერცხლის, ბრინჯაოს, რაზეც ვართ. ძალიან მოხარულები და ძალიან გახარებულები, ბედნიერები თითოეული სამხედრო მოსამსახურე, თითოეული ჯარისკაცი, იმიტომ რომ დიდ და კარგ წარმატებას მივახციეთ. ულოცავთ რა თქმა უნდა პირველ რიგში თითოეულ მონაწილე სამხედრო მოსამსახურეს. ყველას მიულოცავ წარმატებას, მისალოცია შეერთე და მონაწილეობაც და რავი, ბედნიერებას და მოსურვებთ ყველას გამარჯვებას და კიდე უფრო მეტი მედლები ჩამოტანას მომავალში.